მიულოცოთ ახალი წელი. ჩვენ გვინდა ახალი წელი მიულოცოთ ჩვენთვის ძვირფას ადამიანს, ჩვენს პატრიარქს, სადაც ჩვენ უკვე, რა ვიცი, არც მახსოვს რამდენი წელია, აგერ მისი ფოტო სურათი გვიკიდია. ჩვენ გვინდა მიულოცოთ ახალი წელი ჩვენს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს და ჩვენ მისი იმედი გვაქვს, ახალგაზრდა კაცია და ყველაფერს ისე გააკეთებს, როგორც ეს საქართველოს მოსახლეობას გაუხარდება და ძალიან კარგად მიყვება და ამიტომ ვამბობ ამას. მე მინდა ახალი წელი მიულოცო ჩვენს ემიგრანტებს, რომლებიც ახლაც თავის ოჯახში არიან აქ სულითა და გულით და ყველას მინდა უდროოდ უცებ დაბრუნება უსურო. მე მინდა აგრეთვე ახალი წელი მოულოცო შეშემო პირებს, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და რომელთანაც მე ყოველდღიური შეხება მაქვს და ძმაკაცობ და ვმეგობრობ ამ ადამიანებთან და უსურვოთ ყველას კარგად ყოფნა და წინსვლა ცხოვრებაში. მე მინდა, მე და სალომემ გვინდა მიულოცოთ მთელ საქართველოს, საქართველოში მცხოვრებ ყველა ეროვნების ადამიანებს. ბატონებო და ქალბატონებო, იყო წლები, წლების განმავლობაში დაუმთავრებელი, მაგრამ დარწმუნებული ვარ ახლა დამთავრდება და მიეცემა ახალგაზრდებს სწორი ცხოვრების საშუალება, განათლების მიღება. მე აგრეთვე დრო მინდა ვიხელთო ქვია და მიულოცო ჩვენს სტუდენტებს, რომლებიც აი ამ სადღერძელოს ელოდებიან. ჩვენი სტუდენტების ხელმძღვანელობას მინდა ბატონ გიორგის, მარიამ.